მოგესალმებით. დღევანდელი გადაცემა ნანა ბიგანიშვილმა და თამარ გელაშვილმა მოამზადეს. თბილისის მერიამ თავშესაფარი და პირველი სოციალური საცხოვრისი უკვე ააშენა და ამით ქუჩაში დარჩენილებს დროებითი ჭერი გამოუყო. სოციალური საცხოვრისი 76 ოჯახზეა გათვლილი. დროებითი თავშესაფარი კი 240 ადამიანზე. თბილისში კი რეალურად 10000-მდე ოჯახი უსახლკაროდაა დარჩენილი და ისინი სხვადასხვა შენობებში არიან შეჭრილი თავის გადასარჩენად. ხელისუფლება ამ ადამიანების მიმართ რეპრესიულ პოლიტიკას ატარებს და მათ ცხოვრების ელემენტარულ პირობებს არ უქმნის. 2009 წელს ჩემი გოგორო ცუდად გახდა, დავაწვინე, წავიყვანე მეცხრე სამამტყოფოში. აღმოუჩნდა მწვავე ლეიკემია. ერთი საწოლიც არ დამიტოვია შვილი. სავსე გატენილი ვეში, რამე სულ გავყიდე. მერე რომ ნახე, რომ არაფერი აღარ შემიძლია, ამდე კიდე ის ბინაც გავყიდე. მე ვარ ძალადობის მსხვებლი ქმრის მხრიდან. მე და ჩემი ბავშვები. როცა ბავშვზე აწია ხელი, ავამტყოფ ბავშვზე. ყავს ბავშვი ცერებრალური დაბლიანი. იმ დღიდან აღარ გავჩერებულ ვარ იქ და წამოვედი. ში გავთხოვდი 66 წელში დავქრევდი, დაუტოვე ბინა და წამოვედი. იძულებული გამხადეს, რომ წამოსულიყავი მასლებმა. დაუტოვე და წამოვედი, მე არაფერი არ წამომეხინა. 68 წლის მაყვალა გულისაშვილი ლილოს თავშესაფრის ბენეფიციარია. დღეს მისი შემოსავალი მხოლოდ პენსია, თუმცა ამბობს, რომ მუშაობა შეუძლია და ამის სურვილიც აქვს. მაყოლა გულისაშვილი სანამ თავშესაფარში აღმოჩნდებოდა, ქირით ცხოვრობდა. თუმცა მას შემდეგ, რაც ქირის გადახდა ვეღარ შეძლო, ქუჩაში აღმოჩნდა. ვაჭრობდი მე. სემიჩკა, მიწისხილი, ჯვრები, ბრასლეტებს ყიდიდი და ქსოვდი ამებს და ყიდიდი. ჩემი შვილი არ მექცევა ისე, როგორც ესენი მექცევია. ჩემთვის ხელი უნდა მოეკიდა, ჩემი ფული რო უნდა და მეც უნდა დომებიყავი. მარტო ფული უნდა, იმას მე არ უნდივარ და გული მტკივა. გასული წლების ზამთრის ცივ დღეებში საქართველოში რამდენიმე უსახლკარო ადამიანი სიცივეში გაიყინა. ამის პასუხად მთავრობამ უსახლკაროებს დროებით საცხოვრებლად კარვები შესთავაზა. ლილოს მიუსაფართა თავშესაფარი 2015 წლის ბოლოს გაიხსნა და ის დაახლოებით 1,000,000 დაჯდა. აქ მოხვედრას შეუძლიათ მხოლოდ მარტოხელა მიუსაფარ ადამიანებს, ვისაც საკუთარი ჰიგიენის დაცვის ძალა შესწევს. ლილოში თავშესაფარი 240 ბენეფიციარზეა გათვლილი და ამჟამად 100-ზე მეტი ადგილი თავისუფალია, რადგან ლილოს თავშესაფარი შვილიანი ოჯახებისთვის არაა გათვლილი. მხოლოდ დედაქალაქში კი ათასობით მრავალშვილიანი ოჯახია. ისინი წლებს სიდუხჭირეში, სიცივესა და ავადმყოფობასთან ბრძოლაში ატარებენ. პერიოდულად ხელისუფლება მათ დაკავებული შენობებიდან ასახლებს. გამოსახლების შემდეგ თავშესაფრის გარეშე დარჩენილი ოჯახებისთვის გამოსავალი კვლავ სახელმწიფო საკუთრებაში, დანგრეულ ან უფუნქციო შენობებში თვითნებურად ადგილების დაკავება იყო. ეს ყოფილი კარდიოლოგიის ინსტიტუტის შენობა, აქ დაახლოებით 120 ოჯახი ცხოვრობს, სადაც 100-ზე მეტი ბავშვია. ამ შენობაში დაბინავებული ოჯახების ისტორიები ერთმანეთის მსგავსი და ამავდროულად განსხვავებულია. 7 თვის ორსული ვიყავი, რომ ცება და გონება დავკარგე ისე. და იმი ტრავმები მიიღო ბავშვა. დაბადებიდან იყო ეს ავად. და მაგაზე აწია ხელი, მე უკვე აღარ გაუჩერდი. სათუ არა 12 წელი ვიცხოვრე მე მაგაცთან. ბავშვის პენსია მაქვს, რომელსაც ვიღებ მარტო 100 ლარს და იქიდან იჭრება ისიც 50 ლარი. იმიტომ რომ 750 ლარი გამოვიტანე, რომ ეს გამეკეთებინა. იმიტომ რომ ორი კედელი იყო მარტო. ელემენტარული კანალიზაცია ვერ გავიგვიკეთეს. და ნაგავით არის სავსე აქაურობა. იმიტომ რომ ეს ჩვენი არ არის, ეს სახელმწიფოსია. მე რომ ვიცოდი, რომ ეს სახელმწიფო ამას მე მომცემს, ხო? კიდე ვიმათხოვრებ, კიდე რაღაცას გავაკეთებ და ცოტას მე გავაკეთებ ამაზე, მეცოდინება რომ ჩემი იქნება.
მაგრამ რო გავაკეთო და მეორე დღეს რო გამყაროდ, მე საწავიდე. სახალხო დამცველის წარმომადგენელი ნათია კაციტაძე სახელმწიფო პოლიტიკას აკრიტიკებს, რადგან მოქალაქეებს ელემენტარული პირობების დაკმაყოფილებაზე უარს იმიტომ ეუბნება, რომ შემდეგ მათ ფართების დაკანონება არ მოითხოვონ. ისეთ გარემოებებზე აქცენტის გაკეთება, რომ მაგალითად თანხმობას არ აძლევს ცალკეული მესაკუთრე რიგ შემთხვევებში, რომ იქ მოგვარდეს ესეთი პრობლემები, ხო, ელექტროენერგიის ან წყლის, თქვათ, ამის უფლებას არ აძლევს ცალკეულ შემთხვევაში ეკონომიკის სამინისტროს, რა თქმა უნდა, არ შეიძლება იყოს გამართლება, იმიტომ რომ სახელმწიფოს აქვს ვალდებულება ამ ადამიანების მიმართ, რომ ისინი მინიმალური პირობებით, საცხოვრებელი პირობებით მაინც იყვნენ დაკმაყოფილებული და იქამდე, ვიდრე სახელმწიფო არ მოაგვარებს თუნდაც იმ დეფინიციის პრობლემას, არ აღწერს თითოეულ ადამიანისთვის ნამდვილად ეკუთვნის თავშესაფარების, არ ეკუთვნის და ეს არ იქნება დადგენილი, იქამდე ვალდებულება სწორედ არის სახელმწიფოზე, რომ მაქსიმალურად ეს ადამიანები ნორმალურ პირობებში მაინც ცხოვრობდნენ. თამარ თანდაშვილი ყოფილ კარდიოლოგიის ინსტიტუტის შენობაში დაახლოებით 3 წელია ორ მცირეწლოვანთან ერთად ცხოვრობს. უსახლკაროდ ის სამსახურის დაკარგვის შემდეგ აღმოჩნდა. ყოფილი თავდაცვის თანამშრომელი ვარ და ესე მოხდა, რომ ყოველ წელს ვაბარებდით სისხლის ანალიზს, აღმომაჩდა ცე. და მე მაშინ იყო პრობლემა, დღეს აღარაფერი არის. მაგის გამო მოხდა, რომ მომიწია სახლის ბანკში ჩადება. როგორც თამარი ამბობს, მის ოჯახს შემოსავალი არ აქვს და უფასო სასადილოს მომსახურებით ვერ სარგებლობს. დახმარების თხოვნაზე სოციალური მომსახურების სააგენტოში აუხსნეს, რომ სოციალური შემწეობით ის და მისი ორი მცირეწლოვანი შვილი ვერ ისარგებლებენ. ამის მიზეზი კი სახელმწიფო საკუთრებაში უკანონო შეჭრაა. ძირითადად მეხმარებიან ჩემები და სასადილო. ხო, ჩემი არა, უფრო მეზობლისა. სოციალური ვარაგა არ შეიძლება. მაია ბოხაშვილი მათ შორისაა, ვინც ყოფილი კარდიოლოგიური ინსტიტუტის შენობაში თვითნებურად ოთახის დაკავების გამო სოციალური დახმარება შეუწყდა. 15-16 წელი იყო, ქირითავ ცხოვრობდი. და სამსახური მქონდა და იქიდან ვახერხებდი რაღაცის გაკეთებას და ქირის გადახდას, მაგრამ მერე სამსახური რო უკვე დაუკარგე, აღარ მქონდა შემოსავალი არ საიდან ამქონდა, ამის გამო მოხვდი აქ. თბილისის ვიცე-მერი ნინო ხატისკაცის სტუდია მონიტორთან საუბრისას აცხადებს, რომ კანონით ის ოჯახები, ვინც ფართს თვითნებურად იკავებს, სოციალურად დაუცველთა ბაზიდან ირიცხება და შესაბამისად ადგილობრივი თვითმართველობა მათ დახმარებას ვერ გაუწევს. იმიტომ რომ ქმედება არის განხორციელებული უკანონო. ასეთი პოლიტიკა თუ არ ექნება სახელმწიფოს, ხვალ 10-ჯერ უფრო მეტი ადამიანი შეიძლება მოხდეს კერძო საკუთრებაში. უსახლკაროდ დარჩენილების მდგომარეობას ისიც ამძიმებს, რომ 2013 წლიდან სახელმწიფო მათ სოციალურ დახმარებაზე უარს ეუბნება. იმათ კი, ვინც 2013 წლამდე შეიჭრა სხვის საკუთრებაში, სახელმწიფო სოციალურად დაუცველად აღიარებს და დახმარებასაც უწევს. ასეთ დახმარებას ამჟამად 1200-მდე ოჯახი იღებს. არასამთავრობო ორგანიზაცია ადამიანის უფლებების სწავლებისა და მონიტორინგის ცენტრმა კანონის ამ ნორმის გასაუქმებლად საკონსტიტუციო სასამართლოს უკვე მიმართა. ვფიქრობთ, რომ ამგვარი რეპრესიული პოლიტიკა სახელმწიფოს მხრიდან არის არასწორი იმ ფონზე, როდესაც ეს ადამიანები ხშირ შემთხვევაში დალხენილი ცხოვრების გამო არ არიან ასეთ შენობებში შეჭრილი. და ვფიქრობდით, რომ ეს მათი უფლებების ცალსახად არღვევა არის და ეს უნდა შეიცვალოს, იმიტომ რომ კიდევ უფრო რთულ მდგომარეობაში ვაყენებთ იმ ადამიანებს, აყენებს სახელმწიფო იმ ადამიანებს, ვისაც დახმარება სჭირდება. დაახლოებით 10,000-მდე მოქალაქემ მიმართა თავისუფლების უზრუნველყოფის შესახებ. რამდენი სპეციალური ანგარიში სათანადო საცხოვრებლის უფლებაზე სახალხო დამცველმა გასული წლის გაზაფხულზე წარადგინა. საკანონმდებლო და პრაქტიკულ დონეზე არსებული სისტემური და ინდივიდუალური ხასიათის პრობლემების განხილვასთან ერთად საზოგადოებამ უსახლკარო ოჯახების რაოდენობის შესახებაც გაიგო. სახალხო დამცველი სპეციალური ანგარიშის მონაცემებით თბილისში იმ უსახლკარო ოჯახების რაოდენობა, რომლებიც სახელმწიფო და კერძო საკუთრებაში შეიჭრნენ, 9805 ოჯახია. საცხოვრებლის გარეშე დარჩენილი მოქალაქეების მიერ დაკავებული შენობების რაოდენობა კი თბილისში 400-ზე მეტია.
ამავე მონაცემებით უსახლკარო ადამიანების რიცხვი ყოველწლიურად იზრდება. Сахалхо дамцвелис ангаришис пасухад 2015 წლის ბოლოს თბილისის მუნიციპალიტეტმა უსახლკაროთა რეგისტრაციისა და თავშესაფრით დაკმაყოფილების შესახებ დადგენილება მიიღო. ირი თუ აკმაყოფილებს პირობებს, ის შეიძლება ამ ეტაპზე ცხოვრობდეს ვიღაცასთან ოჯახში, ან ნათესავთან, ან იყოს შეჭრილი სხვის ქონებაში და ასე შემდეგ, მაგრამ მისი ქონებრივი მდგომარეობა, მისი შემოსავლების მდგომარეობა თუ იძლევა იმის დადგენის საშუალებას, რომ მას არ აქვს საშუალება გადაიხადოს ქირა და უზრუნველყოს თავისი თავი და ოჯახი მინიმალური შემოსავლით, რომ თვის მანძილზე მათ ქონდეს საცხოვრებელი მინიმუმი, საარსებო მინიმუმი, ამ შემთხვევაში ჩვენ ამ პირს განმარტავთ როგორც უსახლკაროს, დარეგისტრირებთ უსახლკაროთა სიაში. როგორც სტუდია მონიტორთან საუბარში ნინა ხატისკაცი აცხადებს, უსახლკარო ადამიანების ზუსტ სტატისტიკას თბილისის მერია არფლობს. კერძო საკუთრებაში ჩვენ რა თქმა უნდა შეგვიძლია შევიდეთ და ფიზიკურად დავითვალოთ, მაგრამ გადამოწმება რეალურად რამდენი ოჯახი მუდმივად ცხოვრობს იქ, ეს ოჯახი როგორ არის დაყოფილი, ხელოვნურად არის თუ არა დაყოფილი, ეს ოჯახი ერთ კონკრეტულ შენობაში არის რეგისტრირებული თუ სხვა შენობაშიც არის კიდევ შეჭრილი, ამ ინფორმაციასთან წვდომა უბრალოდ თბილისის მერიას ვერ ექნება, იმიტომ რომ ეს დაკავშირებულია შინაგან საქმეთა სამინისტროში არსებულ ინფორმაციასთან, რომელიც ასევე ოპერატიულ ინფორმაციასაც ითვალისწინებს. სახელმწიფოს უნდა ქონდეს უნარი გადაარჩიოს ობიექტური და სამართლიანი კრიტერიუმების გამოყენებით, გადაარჩიოს ეს ადამიანები და თქვას მისი კანონმდებლობით ობიექტურად და სამართლიანად რომელი ოჯახი იმსახურებს მხარდაჭერა სახელმწიფოს მხრიდან და რომელი ოჯახი არ იმსახურებს და არ ესაჭიროება უბრალოდ ამგვარი მხარდაჭერა. ოფელია შიოშვილის შემოსავალი, პენსია და 60 ლარიანი სოციალური დახმარება. მითხრეს, რომ შენ გოგოს ვერ მოვარჩენთო. აი, რამდენიმე დღე გადარჩაო და დაუწყეს მორფის მიცემა, ტაბლეტები, რომ სათკივარმა არ იმას შეატუხოსო. 11-ში დამეღუპა შვილი, 2011 აპრილს დამეღუპა. იმ საწამეღო არსად. ამდე კი გავამზადე და წავიყვანე პირდაპირ, ქმარი ხავდა ნორიოელი და წავიყვანე პირდაპირ სასაფლაოზე, დავა საფლავეთ რამე და ჩამოველი. იმის მერე ვარ გაუბედურებული ქუჩაში. მე სასადილოში ვარ აქედან აგრიცხვაზე აყვანილი. კი, კი. დღეში ერთხელ ნახევარი პურს მაძლებენ და რაც თუ მინდა ის საჭმელი მოვიტან თუ არა და სუფებ რამეს ვერ ავჭამ მე რა ეხლა. დაახლოებით 4 წელია ოფელია შიოშვილი ყოფილ სამხედრო ჰოსპიტალის შენობის ბინადარია. ისნის რაიონში, ყოფილ სამხედრო ჰოსპიტალში, მასთან ერთად ათეულობით ოჯახი, მცირეწლოვან ბავშვებთან ერთად, წლებია ძიმე პირობებში ცხოვრობს. მე მუშაობ ჯორჯის ბრეცხავად კოლმეურნეობაზე. არა გაქვს ელექტროენერგია და თვეები ფიჩხები და დადიხარ გაბოლილი და გინდა რომ საზოგადოების ნაწილი იყო. საწვავზე მაქვს ფეთში, ვერ ვყიდულობი საწვავს ყოველთვის, ზოგჯერ გამომწვარი ზეთიმა მაქვს სხვადასხვა ვულკანიზაციიდან და აი ვითი ვანთებთ და თვეები რეწყენ. ძიმე სოციალური პირობების გამო ელა ახალაძეს საკუთარ შვილებთან ყოფნა არ შეუძლია და 5 არასრულწლოვანი შვილი თავის ნათესავებთან ყავს მიბარებული. ყველაზე მნიშვნელოვანი ჩემთვის ისა ჩემი შვილების აცრემლებული თვალები, როცა საბასი განსაკუთრებით 4 წელს არის პატარა და იმის გამო აი დედაზე ჩამოკიდებული საერთოდ ერთი წუთი რო არ ჩამომისვი ამ ხრებიდან და ის რომ მე ჩემი შვილების გააზრდიათ, აი ვარსვეულები ჩემი შვილებს აკოფნაზე. ჩემთან ერთად ცხოვრებაზე, იმიტომ რომ მათთვის აქ ყოფნა და ცხოვრება არის ძალიან დიდი რისკი, ჯანმრთელობისთვისაც, ფსიქოლოგიისთვისაც, ყველანაირად. წყალი არ არის ჩვენთან და დენი არ არის ჩვენთან. სითბო არ არის ჩვენთან. ნინო ჰოსპიტალში წლებია ცხოვრობს, ის ხატებს წერს და მეგობრებს ჩუქნის. ხატავს მხოლოდ დღის სინათლეზე, რადგან მასაც როგორც ხვებს დენი არ აქვს.
ჩვენ შუკი ისე ოფიციალურად არ გვაძლებდნენ არასდროს, მაგრამ აქ იყო სხვა რაღაც ხაზები შემოყვანილი და ისენით ჩაგვიჭრეს ყველაფერი. მოკლედ ყველაფერი გააკეთეს, რომ ჩვენ აქედან გავსულიყავით. მოუწესრიგებელი ელექტროსადენების გამო, როგორც აქაურები ამბობენ, შარშან აქ ტრაგედია დატრიალდა. ეს დენები რო ჩაჭრეს ყველამ, როგორც შეეძლო ისე გაიკეთა ეს დენები და ბავშვი დაგვეწვა 7 წლის კაცო, ცოცხლა დაიწვა ბავშვი და 8 მანქანა ვერ აქროვდა ცეცხლს. Და კინაღამ კორპუსი აფეთქდა, ისეთი ამბავი იყო. 2015 წლიდან შენობა დევნილთა და განსახლების სამინისტროს ბალანსზეა. ხელისუფლება დენის, წყლისა და კანალიზაციის მოწესრიგებაზე მათ უარსეუბნება, რადგან აღნიშნული შენობა გარემონტების შემდეგ დევნილებს უნდა გადაეცეთ. არსებობს სახელმწიფოს მიერ უკვე გამოყოფილი თანხა და უკვე ტენდერში გამარჯვებული კომპანია, რომელიც არემონტებს ისნის ჰოსპიტალის შენობას. ეს კონკრეტული შემთხვევა დაკავშირებულია სახელმწიფო რესურსების უფრო მიზნობრივად გამოყენებასთან, რომ ერთი შენობის დაცლის შემთხვევაში ჩვენ უზრუნველყოფთ იმ ნაწილს, ამ შენობაში მყოფ იმ ნაწილს საცხოვრისით, რომელსაც ნამდვილად ჭირდება საცხოვრისი, რომელიც უსახლკაროა და ალტერნატივა არ გააჩნია, და მეორეს მხრივ ამ შენობაში შევა სხვა ჯგუფი, რომლის მიმართაც სახელმწიფოს ასევე აქვს აღებული ვალდებულებები და ეს არის დევნილები. სამხედრო ჰოსპიტალიდან თვითნებურად შეჭრილი ოჯახების გადასაყვანად ორხევში სოციალური საცხოვრისიც აშენდა. მისი აშენება თბილისის ბიუჯეტს 2 მილიონ ლარამდე დაუჭდა და ის მხოლოდ 76 ოჯახზეა გათვლილი. სახელმწიფოს ბუნებრივია ეს სტანდარტები, ადამიანის უფლებათა სტანდარტები ვერ მოსთხოვს იმას, რომ დღესვე ყველა ოჯახი დააკმაყოფილო სოციალური საცხოვრისით. სახელმწიფო უნდა აჩვენოს, რომ ის ყველაფერს აკეთებს ამგვარი პრობლემების მოგვარების მიზნით. ხელისუფლება დღეს ვერ იტყვის, რომ ყველაფერს აკეთებს უსახლკაროთა პრობლემების გადაჭრის მიზნით. იმ დროს, როდესაც სოციალური საცხოვრისით წელიწადში მხოლოდ 76 ოჯახი დააკმაყოფილეს, თბილისში კი სოციალური საცხოვრისის მაძიებელი დაახლოებით 10,000-მდე ოჯახია. მათი პრობლემების გადაწყვეტას ამ ტემპით ხელისუფლება ათეული წლები მოუნდება. გრძელვადიან პერსპექტივაშიც კი წარმოუდგენელია, რომ სახელმწიფოს ის რესურსი გააჩნდეს, რომ ყველა ვინც ითხოვს დააკმაყოფილოს კერძო საკუთრებით. ამორტიზებულ ნახევრად დანგრეულ შენობებში დაუზუსტებელი მონაცემებით ათასობით ბავშვი ცხოვრობს. მათი ჯანმრთელობა და სიცოცხლე ყოველდღიურად რისკის ქვეშაა. უსახლკარო ოჯახების ბავშვების ნაწილი სკოლაშიც არ დადის. 30 ლარი თვიდან თემდე როგორ ვიხმარო? რა გავაკეთო? ბავშვს ვაჭამო, მე ვჭამო, წამალი ვიყიდო, რა გავაკეთო არ ვიცი. ვერ ავხედავ ჩემ თავს. 15 წლის გიორგი სკოლაში მე-6 კლასიდან აღარ დადის, რადგან უვლის დედას, რომელსაც ჯანმრთელობის პრობლემები აქვს. ბავშვი ვერ წავა სკოლაში, ხალებ აგეს სასწრაფო სამისინი ქაღალდები აქ ამა. ქუჩაში რომ გასვლის მეშინ ცუდად ხვდები. ეს მეცოდება ჩემი თავი ჭანდაბას, ბავშვის მეცოდება სტრესი აქვს ბავშვ მიღებული. გაეროს ბავშვთა ფონდში კონკრეტულად ამ ობიექტებში მცხოვრები ბავშვთა უფლებების დარღვევების შესახებ კვლევა არ ჩატარებულა. თუმცა საშა გრაუმანი ამბობს, რომ პრობლემა სისტემური ხასიათისაა. That many professionals believe interfering. ბევრი სპეციალისტი მიაჩნია, რომ ოჯახის საქმეში ჩარევა მათ არეხებათ, რაც არასწორია. იმიტომ რომ კონვენციის მიხედვით ბავშვს უფლება აქვს, რომ სათანადო საცხოვრებელ პირობებში გაიზარდოს. ძალიან ბევრია გასაკეთებელი იმისთვის, რომ შეიცვალოს სპეციალისტების ამგვარი მიდგომა. ამის არარსებობის გამო ეს სისტემური პრობლემა ხდება. And there needs to be much more investment for. საჭიროა მეტი ინვესტიცია იმისთვის, რომ სოციალური მუშაკების რაოდენობა და მათი კვალიფიკაცია გაიზარდოს. უნდა დავრწმუნდეთ, რომ ოჯახები და თითოეული ბავშვი რეალურად იღებენ ამ ხარდაჭერას და ქუჩაში არ აღმოჩნდებიან. იქნება ეს ოჯახი თუ ბავშვი ინდივიდუალურად. Is it as a family or a child individually? თბილისის მერია უსახლკარო დარჩენილი ოჯახების პრობლემების მოგვარებას სხვადასხვა გზებით ცდილობს. მათ შორის მათი დროებითი პოლიტიკის ნაწილია ოჯახებისთვის ბინების დაქირავება, რომლისთვისაც 2016 წლის ბიუჯეტში 5 მილიონ ლარამდეა გათვალისწინებული. დღეისთვის ქირით 1500-მდე ოჯახია გაყვანილი. ქირის ხანგრძლივობა განსაზღვრულია და ის 6-დან 24 თვემდე გრძელდება.
Orasilaris Faglepsis, Tavazovs, Gavgeoba, Huti, Sabitvis, Galbablobashi, Bere, Aha, Exuited, Maximum Etitel. Aris, Mevici, Seti Halhi, Romelitz, Gaiwana, Ibasets, Gavs, Downy, and Pavshi. Mimata Gavgeobas, Gaiwana, Kirit, Oraslarshida. აღმოჩნდა ბოლოს ქუჩაში და ეხლა არ ვიცი სად არის. შესასწავლია რამდენად ეფექტურია ქირების გაცემის პოლიტიკა და პირველადი შეფასებით შეიძლება ითქვას, რომ არ არის ეფექტური, რადგან ეს არის რეალურად თანხები, რომლებიც დროებით საჭიროებს ნამდვილად აკმაყოფილებს ამ ოჯახებს, თუმცა რა ხდება იმ პერიოდის მერე, როცა ქირის ვადა იწურება. ოჯახები ისევ რჩებიან იგივე პრობლემების წინაშე. რამდენს მე ვიცი ან წამიკითხავს ან მინახავს კიდე სიცხე 2015 წლის მარტში სახალხო დამცველის კრიტიკული ანგარიშის გამოქვეყნების შემდეგ ჯანდაცვის სამინისტროში სამუშაო ჯგუფი შეიქმნა რომელიც სტრატეგიაზე მუშაობს როგორც სოციალური მომსახურების სააგენტოში ამბობენ არიციან თუ როდის იქნება მზად სამოქმედო გეგმა რომელიც უსახლკაროთა პრობლემების აღმოფხვრას მოიცავს მოკლევადიანი მიზნები ისახავს მიზნად გავიგოთ რამდენი გვყავს უსახ ხალკარო და ამ უსახლკარობის მიზეზები, რათა სწორად დავგეგმოთ ინტერვენციები. ხოლო გრძელვადიანი მიზნები უფრო იქნება ორიენტირებული უსახლკარობის პრევენციაზე, ვთქვათ, რა შეიძლება გაკეთდეს იმისთვის, რომ ეს ადამიანები სამომავლოდ არ დარჩნენ უსახლკაროდ. თუმცა როგორც არაერთი უფლება დამცველი ამბობს, აღნიშნული სამოქმედო გეგმა არსებულ რეალობას ვერ მოერგება, რადგან წინ არ უძღვის კვლევა უსახლკარობის გამომწვევ მიზეზებსა და პრობლემების მასშტაბურობაზე. სახელმწიფო უბრალოდ დაიწყო სტრატეგიის შემუშავება ყოველგვარი სურათის აღწერის გარეშე, რაც რა თქმა უნდა ვერ მოგვცემს კარგ შედეგებს, რადგან ის არ იქნება რეალისტური და არ იქნება ადეკვატური, თუ არ ვიცით, რა რაოდენობის ადამიანებს ელაპარაკობთ, რა იწვევს უსახლკარობას, როგორი ფორმებით ვლინდება უსახლკარობა ჩვენს რეალობაში, ბუნებრივია სტრატეგია მითუმეტეს გრძელვადიანი ხედვა სახელმწიფოს შეუძლებელია იყოს ადეკვატური არსებული რეალობის, რომელიც არ არის შესწავლილი. ხელისუფლებას საერთაშორისო თუ ეროვნული კანონით დაკისრებული ვალდებულებების შესრულება არ შეუძლია. წლებია სახელმწიფოს არ აქვს კონკრეტული პოლიტიკა თუ როგორ უნდა მოაგვაროს ათასობით უსახლკარო ოჯახის პრობლემა. Manam sanam tavrobashi samukmedo gegma itsereba atasobit mtsiretslovani bavshis mokhutsebisa da zrdasruli mokhalakeebis uplebebi qovel dghiurat khelisuflebis mier da khelisuflebisgan sheumchnevlad irqveva.